იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. აი ჩემო სიყვარულო, ესეც მოვიტანე და კიდე რაღაცებს ვამზადებ. მინდა რომ რაღაცა განსაკუთრებული დაბადების დღე გქონდეს დღეს. ჩემი ცხოვრება ხარ, ძალიან დიდი მადლობა. სხვათა შორის გიბერდება ქმარი რო იცოდე რა. კაი, ნუ შტერაობ რაღაცეები. ეგრე ახლა მემატება, ასაკი მემატება. ხმა აღარა მაქვს ხო და? კარგი კაცო ერთი რა. კიდე ხაჭაპურს ვაცხობ, ისიც მალე იქნება. ხო. მოდი! სად არის ჩემი იუბილარი? არა რა, ბიჭო. გენაცვალებ. გილოცავ ძმაო, მრავალ არის წია. გილოცავ მეუღლის დაბადების დღეს. გიბერდება ხო? გიბერდება ქმარი. კარგი ბიჭო, კარგი რა. ვარ. ბიჭო, კაცები 40 წლის მერე იფურჩქნებიანო, ხო გაგიგიათ, არა? ხო, მართალია. კი. გენაცვალე. ისე მოდი. ბიჭო, გაფუჩქნაზე გამახსენდა. მოიცა ერთ წამი. ჩემი ხაჭაპური არ დავიწვეს. რას აკეთებ? ხო არ გავძლეთ სადმე? რა დალია ეხლა? ვიაგრე. რა ვიაგრე გადმოფუთხე ბიჭო, რას აკეთებ? რა რაღა ნუ ერთი ცალი არაფერს არ მიზავს, მაგრამ რა რა სად გიზავს ბიჭო? ჯერ სად უნდა გავძრე? სად უნდა გავძრე მეუღლეა სად უნდა გავძრე? ვიაგრეს იცვისო, წამ მე. არა ბიჭო, გაჩერდი ახლა მოსულე. მოდი აქ. არა თქო, მოდი აქ დაჯექი გაზ. კიდე მაქვს აბები რო რამეა. გნუსო გაგასუქებ ჯერ ერთი აი, ხო ხედავ. მე მეტი გავძრებ და მიდი შენ გააღი. ოპა. ლაურა რა ვახარ და კარგად ბიჭო, შენ რა ვარ? კაი რამე თვა. კეთილი იყოს ჩემი ფეხები ამ ოჯახში. კაი, კი მაქვს ფეხი. გინდა აქედან შემხედე, გინდა აქედან რა ტატუ გევიკეთე, უყურე, ფიშია. ე არ არის უხადია. ტულპანი მივიხადე. არა, გლახა უნდა იყოს. დაშვებით ბიჭო, და რა რა და რა ვქნა რა, ასე ბერდები ხო ხედავ, ა თმამე აღარ მაქვს, აი ავჭაღარო. დავჯდები ხო შეიძლება? დააჯექი, დაია, მიდი აბა რა უნდა. პირდაპირ ლაურა დაპატიჟე ბიჭო, შენ ხო არ გაგაფრთხილ? რა გინდა ბიჭო, რა მინდა ბიჭო, შენი ცოლი რას იტყვის ეხა ამაზე? რა უნდა თქოს, ბოშობიდან ერთად გემიზადე. უჭირს რა ვა? რა ერთად გეიზადე, მაშინ უთხარი ის წინაზეო ის ყავდაო გამოძახებული მე წავიო და შემთხვევით აღმოჩნდაო ნაცნობიო თუ რა სეუნე ბიჭო, სიცხვილია ხო არ გაგ. შემთხვევით არ შევხვდით გოგო ერთმანეთს. სულ შემთხვევით. ფუთელი არის ერთად გევიზადეთ და ვეტყვი მაგას ბიჭო. რას ეტყვი ბიჭო? მართლა მაგას ეტყვი? აბა რა უთხრა, ასე იყო რა. არ არის ახლა. ეგ რო შეცოლს უთხრა ბიჭო, არ დაგვჟეჟავს ორივეს. ო. რაღაცა სხვა მეიფიქრე, მართლა მიშია. რა უთხრა? რაღაცა სხვა უნდა მეიფიქრო ახლა. აი უთხრა რომ ამბოზვინული კაცი შეყვარებული ვარ, ვითამ. აუ კი, რა უთხრა, დავგიო მეორე მე ბიჭო, გაჩე არ გინდა ეს ვიაგრა. მოდი დავიჯექი, მოდი. აუ შეყვარ უთხარი, ასე უთხრათ. დაჯექე. დაშვები, მიშია, გილოცავ დაბადების. გეიხარე, დაია, მადლობა. რა ვქნა? ეს ახლა ჩემ იცო. აჰა, ჩემგან არა, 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 არა. ლაურა, გეხვეწები ჯერ წინაზეას რო გამოგართვ ის ბოშის იმას თაობაზე რომ მომეცი, ის არ უნდა გამომეცი. მიშია, მეწყინება, იცოდე, გამამართვი. საჩუქარს ჩუქნის ბიჭო. რატო წუხდებოდი რა? რა შეწუხება არის, კაცო? 10 წუთში მორჩა ყველაფერი. რა არის? დედა რა გავქნა? აუ, მიშია, მიშია. გინდა ახლა შენ დაბადების დღეს სხვანაირი ელფერი შევძინო? აი, იმერული, ნაღდი, ახლავე იქნება მაგ ელფერი. რა იმერული ელფერი, ბიჭო? გრეის 54 ელფერი გინდა შევძინო. ეგ 50 არ არის კაცო, რა ვარც ვიცი მე. ხუთი მე დავამატე ზეიდან. აუ შენ გენაცვალე ლაურას. აა გინდა მოვხიკო გოგუები? დავაი, კი, და დავაი, დავლიო, თვითონ. რანაირი გოგუები მყავს, იცი? ძოწივი. კაი გოგო, ცოლი არის, ჩემი ცოლი ასა გაანებე მაგვიაგრას თავი შენ. ბიჭო, გოგოებ თუ უნდა მოხიკოს, დავლიო თვითონ. გასაგებ აი ჩემი მეუღლეც. ცია. ეს არის ჩემი მეუღლე ცია. ეს არის ჩემი ფუთელი მეგობარი ერთად გაზრდილები ლაურა კაპანაძე. ამას სასიამოვნოა. ჩემთვისაც სასიამოვნოა. ბიჭო, ამნაირი კაი ცოლი თუ გყავდა. იმ დღეს რატო გამამიძახე შენ სასიკვდილე შენ? რა? გამოიძახე? არა. ის იმას კურიერად მუშაობს, გოგო. აა, მართლა დაჯექი, დაჯექი. ხო, მოდი. ლაურა, დაჯექი, ლაურა. შეთავსებით მუშაობ კურიერად დღე. ხო. და ისე რა პროფესიის ხართ? აა, უძველესი პროფესიის ვარ ისე. ვაიმე ფიზიკოსი ხართ თუ მათემატიკოსი თუ? ახლა რა ფერ არის იცი? ფულის თვლას და მიზიდულობას თუ გევითვალისწინებთ, ორივე ვარ. მიშა, გამოდი ერთი წუთი შენ გვერდზე. მე? ლაურა, დაი არ მეიწყინა შენი აქანა. აქა ვარ, არ მოვაწყებ. მიშიკო, ვინ ბოზი მომითრიე სახლში? აი, გოგო, რა არის რა? რა არის ბიჭო? პირდაპირ მივხვდი ძალიან მარტივად რომ ბოზია, თვითონ ამბობს ძალიან და კაი, ჩემ თავს გავიცე, ოღონ არ იყვირო ახლა. უცბად აგიხსნი რა, ამის წინ გოცისთან რო ვიყავი გასული, გახსოვს? მერე? მაგას ყავდა გამოძახებული. არაფერი. რასაც შენ ამბობ ეხა რა სიტყვაც ვთქვი, აღარ ვხმარობ, იმიტომ დაიარე ჩემი თქო გეუბნები. ბოზი. ხო. და ამევიდა და ფუთელი დავინახე ერთად გაზრდილები მეგობრები, აი გეუბნები რა. და სხვა ბავშვობის მეგობარი არ გაგაჩენდა, ბოზი რო არ მოგეთრია სახლში. რა, მე მახსენე. არა, დაია, გენაცვალე, გოგო, რა გინდა შენ ვერ გევიგე მე ახლა. გეუბნები, იდეალური გულის პატრონი არის გოგო, ფუთელი ერთად გაზრდილები. ხო, კაი, დამარებით. და იდეალური მკედი. კაი, ბიჭო, შენ რა რაც არის ვამბობ სიმართლეს, რა გინდა? არა აქ იდეალური თუ რა გინდა? არაფერი, არ დაანებე მაგ ჩამიშვი, ხო? რა მოგხედავ მერე მე მაცადე. კაი, მოდი ახლა. კარგი, მიირთვით რა. ხო. სადღეგრძელო მინდა დავ. სადღეგრძელო, აბა, კი, გენაცვალე. აბა, სია, შენ თავს გეფიცებით, ხო, გეუბნები და დამიძე. შენ. უი, ბოდიში ერთი წუთი მირეკავენ ჯერ ერთი. მირეკავენ. ხო, ლია. კი, შემიძლია ლაპარაკი, კი. ხო, ისი რა ქვია. ვინ არის? 100 დოლარს იხდის? 100 დოლარი კი არა, 1000 დოლარი რო გადამიხადოს ახლა მაგან მე ჩემი ბავშვობის მეგობრის დაბადების დღიდან არ წამოვალ არაფრით. გამორიცხულია ეგ ამბავი. ახლა ერთ საათის სიამოვნებაში მე ბავშვობის მეგობრობას და სიყვარულს ვერ გავცვლი, ლია. გამიგე, ჩემო დაია. კაი. ვაიმე, მართლა როგორ წრფელი მეგობრები ყოფილხარ. ხო, გოგო, რა ქვია შენ ცოლს? ცია. ცია, მასი არის კი. შენ რა გჭირს, რა გატირებს? მე თუ თქვა გული არ შეხინე რა. მართლა თქვენ მეგობრობას გაუმარჯოს რა. აბა რა, გეუბნები. სიყვარულს გაუმარჯოს რა სიყვარულთაც აქ მოხვედით და მეგობრებო. მოდი. თქვენ გენაცვალეთ. მოდი ახლა მე ვიტყვი ერთ სადღეგრძელოს. აბა მიდი დოუშ დაია. ცია, შენ თავს გეფიცები. მიშო, წინ იყურე. მიშია, დაბადების დღეს მოგილოცავ და თან გევიხსენებ ვარძიის ისტორიას. კი, გაიხსენე, გაიხსენე. ვარძია თამარ რა. ექსკურსიაზე რო ვიყავით. არ გინდა ახლა მაინც და მაინც. უნდა, უნდა. ისი რა ქვია, სკოლიდან წევედით ფუთიდან იმაში რა ქვია, ვარძიაში გაუმარჯოს, ვინ სკოლიდან? მაცადე ბიჭო. ხო. ხო და ვართ ახლა ვარძიაში ასე წასულები და მე და მიშია რაცხვანაირად ჩამოვრჩით მთავარ ჯგუფს. ხო, კაი, არ ხო, იქ ჩამოვრჩით და ჩამოვრჩით. ბიჭო. მარტოები. მარტოები ვიყავით ტუნელში თუ რა ქვია იმას? გვირაბში. ისა, გამოქვაბულში. გამოქვაბულში, კი. ხო და გამოქვაბულში რა კარგია? გამოქვაბულში აღმოვჩნდით მაცადე ბიჭო. აღმოვჩნდით მარტოები მე და მიშია, ხო და ხო, ლაურა, გეხვეწები? რაცხვანაირად შემომახურა. აი არაყი ქონდა დალეული, არაყი ქონდა დალეული და მაგიტო ხო, ვოდკაც ქონდა დალეული ერთი ჭიქა, მაგრამ სხვანაირად შემომახურა, რაც სხვანაირად, ხო და მარტოები ხართ თქვენ? არა, ხო და შენ ქემ ესიამოვნა. ხო, ქემ ესიამოვნა მიშიასთან მარტო ყოფნა ასე პირისპირ. ხო და მე ვეუბნები მიშიას, რომ ტუჩები მომიწიე რაც ხა უნდა გითხრა თქო. არ იცი რა ქნა? რა ქნა? ყური მომიშვირა. ეჰე. მაშინ მივხვდი რომ კაი ძმაკაცები ვიქნებოდით ცხოვრების ბოლომდე. შენ თავს ფიცავარ, ცია აგერ ყვება ადამიანი. კი, მართლა ვყვები, გაგიმარჯოს. ჩვენ მეგობრობას გაუმარჯოს, ალალგულს გაუმარჯოს. ფუთიდან რო დეიწყო იმ მეგობრობას გაუმარჯოს და აქანა რო გრძელდება. აქანა რო გრძელდება და ცია, შენ თავს ფიცავარ რომ მიყურებ. დაანებე ბიჭო თავი მაგ იმას შენ. მიში, ამ დღეებში ჩვენსკენ ხო არ მიდიხარ? კვირას მივდივარ ახლა. მართლა, დედა რა კაია ბიჭო, რაც ხა მინდა ჩემებთან გაგატანო. მე ცადე შენ არა, მე ვერ მოდივარ, ახლა იმნაირი მუშაობა მაქვს, რომ ჩემი დაჯდომა არ არის, მიშია. ამ დღეებს ავგატანო. დაია, შენ არ მეეწყინო, ცია, შენ თავს ფიცავარ. სიძე შენ ლაურენტიჩ. გილოცავ იუბილეს. გენაცვალე. სულ წისვლა წარმატებები ქონდა. გეიხარე ძმაო, ჩემო დაიკო გილოცავ მეუღლის დაბადების დღეს და რა ვიცი. ჩემი გიორგი ძმა, ჰორმონა გიორგი, ჩვენი ძმა და მეგობარი. გენაცვალე. გაიცა, ეს არის ჩემი სოფლელი, ჩემი სისხლი, ხორცი, მეგობარი, რა ვიცი, ლაურა გაბანაძე. კი. გიორგი. რა იყო ძამიკო? აა გიორგი, ბიჭო. გამარჯობა ლაურა. ვიცნობ ბიჭო? რა არ ვიცნობ ბიჭო? იმ დღეს რო დამირეკე შენ, რო შენი დახმარება მჭირდება, არ იქა მიშველეო და რო დაგეხმარე. იმ ფულს ჩარიცხვა არ უნდოდაა. ვაიმე კი. კაი ახლა გოგო, კაი რა. რა კაი ახლა? ნისიაზე ვმუშაობ მე? ეს ერთი საღამო გადამატანი ეხა დღეს თუ დავამატე რამე თუ არა და ერთი არა დაგირიცხავ ვარაც. ჰე და ჯექი ახლა მამისმენა გიორგი ამათი პატივისცემით იცოდა. მამისმინე შენ შორის ახლა შენ გენაცვლე ლაურა, მოდი მოდი დაჯექი. ეს არის ჩემი დაია გეუნები, გეიგე? მამისმინე აქ. ეს არის ჩემი დაია. შენ ცუდი არაფერი. კი ბატონო. ჩემი დაია. აწი ფულს გადავხდი ჩვეულებრივად ბიჭო. არ უნდა ისი ზეგე მაზეგ და ერთი კვირის მერე. დაია არის ჩემი. მიშო დაჯექი რა. სია შენ თავს ვიცავარ დაია. მოდი აბა გაუმარჯოს რა, ერთი უნდა დაგლოცო რა. იუბილეს რო გილოცავ, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ. გაიხარე, ლავრენტი, ჩემო შენ გენაცვალე. მადლობა, გეიხარე ჩემო ძმა. მიშია, მოდი ერთ წუთი აქ მხრიდან ვიყავ. ხო. ბიჭო, შენ დაბადების დღე რო არ სხვანაირად მინდა რო გცე პატივი. გაჩერდი, აი, ძოწივით გოგუები, არ დაგასიო, არ გინდა? მე იცი, ხო, ძლივს ვაჯერებ ჩემ ცოლს, რომ რაც ხა არაფერი არ ხდება ხო, რა იძოწივით გოგუები? ან რა უნდა უთხრა? მე მოუგვარებ შენ ცოლს, დაჯექი მადანა. ხო, ახლა შენ თუ მოუგვარებ, მე ლახა. დედა, ახლა დამირეკეს რო ისიო, კლასელების შეკრეფა გვაქვს. რას ამბობ? მართლა? ხო, კლასელების შეკრეფა გვაქვს. ხო, ეხლა ამ წამს დამირეკეს. მიშიკო, უნდა წევიდეთ. აუ, დაბადების დღე რომ აქცია მერე რა ვქნა? მერე ერთად ავღნიშნოთ ახლა ისი. თან კლასელების შეკრეფა და თან იუბილე. კი, კაცო რა. ხო, ხო არ არის პრობლემა, ცია. არა, კლასელები მიყვარს თან. აბა რა, კაი ცოლი. კაი, ცია დაგირეკა. გეხვეწე, კლასელები ვერ გამოდის, სწორად არ გამოდის ჩვენ. წამო, მასწავლებელი გველოდება, წამო. გაერთე მიშიკო, კლასელები იკრიბებიან, კარგ დროს გაატარებენ. აი, ხუთში რო არ სწავლობდი და არის თბილისში დავამთავრო სკოლა. ისე მეც მინდა კლასელებთან ახლა. კლასელები იკრიბებიან? რა კლასელები იკრიბებიან? მიშიკო! მიშიკო! აუ ისე მართლა რა კლასი? უხრა ჩარახია ბიჭო როგორ გაძვრას. მე დავრჩით ეხლა მარტო ესე. რა ვაკეთო ეხლა? აი ჩინურებზე გეპატიჟები ძმაო. ჩინურები? აი შეგე. აბა ასე ხო? მოიცა მაშინ ერთი წამით ეს დავამატოთ. ეს დავამატოთ. მე ვიხდი. ოპა! კარგია. კაი სუში, კაი ატრია, შენ გენაცვალო ჩემი თავი. აქედან ვაგრძელებ ჩინურ სამზარეულო. უნდა გაქეიფო გასა. წამო შენ გენაცვალო. რა სუში და ატრია, ბიჭო, ჩინელებიო, შენ არ მითხარი? ჩინურები, მერე სუში და ატრია, ჩინურები. მოიცა, ატრიას გულისთვის დამალევინე, მეორე ვიაგრა, ხო არ გაგიჯი შენ ჩინელები. რატო დალიე შენ რაც გადაეკიდე, ა ვიაგრას ვიაგრა. ვაიმე დედა, კაი, წამოდი მაშ ცოტა ხანი ვირბინო თორე ცუდად ვარ, არ შემიძლია რა კაცები გავიდა. დავაი, ნიჰაო მეთქი სანმეჩი, დავაი, წავედით.